რატო ატყდება 20 მეტრით გამოსული ვარ? შესასვლელიდან 20 მეტრი და შესასვლელიდან 20 მეტრი არ ჩვენ არ ვიჭრობთ. ამის თანაწინაპრები არ მოგაგდეთ სულ ყველა. ეს დაკრძალული ქალია, ეს მაგის მოჩხრა ქართია, ანგელოზია ნამდვილი და მაინც ცოცხლი აზია, სატანა არის ნამდვილი, გაუმარჯოს! ჩამოუქროლო სასამართლოზე. სულ ვიავაღოთ ქართველნო ქალებით ამის თანათინ, უმძინოთ დედამიწაზე მშვენიერების მაგალითს, ღმერთმა დაგნოცო ჟურნალისტებო, თქვენა ხართ ანგელოზები. ღმერთო მაღალო დალოცე, აი ასეთი ხალი არის სამო განწყობა. ჩვენერეს ნაძვზე დალოცეთ ხალი ქართველ. 20 მეტრით ვდგევართ შესასვლელიდან. ეზოდან 20 მეტრი, რამდენჯერ უნდა ეზოდან არა, ადმინისტრაციული შენობიდან 20 მეტრია და არ ვარ რატო ეხლა მომისმენთ რატო გვიშლით? რატო დავკეცეთ? შენობაში იგულისხმება ბატონო. შენობაში ხო არა ვარ, ტერიტორიის გარეთა ვარ. ტერიტორია სასამართლოს ეზო მე არის. ძალიან კარგად გავეცანი თქვენს ესე იგი იმას კანონს თქვენ არ გინდათ რომ გაიგოთ სადაც გავიგე მე ძალიან კარგად ვიგებთ. ძალიან კარგად გავიგე და ამიტომ ვერ კვევ მე იმ ტერმინოლოგიებში როგორ ტერმინოლოგიისაა იქ მითითებული ყველა ეს პუნქტები. ძალიან კარგად გავეცანი, მითითებულია შენობიდან 20 მეტრი. აი შენობიდან ტერიტორიას. არის აი, ხო ბიჭო ეგ რა რო წერია, რომ ტერიტორიაც მოდი რა, ახლა ამაზე ნუ იკამათებთ რა. რაცია მომიტოვეთ ჩვენ თქვენ ვინა ხართ? ბრძანებებს ოცემთ. ვინ ბრძანდებით, ბრძანებებს ოცემთ. ვინ ბრძანით და თქვენ საქმეს იხელეთ იქ. თქვენმა ადვოკატებმა დაღუპეთ ეს ქვეყანა. არ შეიძლება რა, რა, თავი შებრძანდეთ. შენ საქმეს იხელეთ. რა საქმეა მიყვე ამ ხელა? წადი ბიძია მიხელე. დავაი ახლა შედი აქ. პროვოკაციის მოწმე რა. რა გინდა შენ რას მისე ვიტყვი შეკეთილი გადი აქ დავაი ახლა გადი გადი უთხარი ბებიას შენ სახლში კიდე. შენ არა ამზა გადი გაგიყვებენ შენ სამუდამოდ ამ ცხოვრებიდან გადი. დაწვავ, მასხარაობა? მანიაკები არ არის მასხარაობა? ავადმყოფი და მკვლელი უნდა იყოს გარე და შენ უნდა ეგდო აქ. სულ ყველა მაიმუნები. სულ ყველა მაიმუნები. შენ მათხოვარ. ეს კაცი ვინ? შენ რას გიზამ? შენ მათხოვარ რო შენ. და დაგირეკავთ როგორც კი დაბრუნდებით აქედან. ფულის გული. ვარ მე აქ მოპერება გვჭირ თქვენ მალე. რა უნდა გადაგიაროთ თქვენ აქ. მაიდანე კანონის არ წერია რომ იარე რა და მე შეგ რატომ ვეუბნებით. შენი საქმე რა გაკეთე ესე თუ აი ნუ ძალადობ მეთქი, დადევი ეგ დროშა, დადევი ძმაო. ერთი წუთი. ნუ ძალადობ ბატონო ოფიცერო, ნუ ძალადობ. არაფერს არ ასრულებ შენ საქმეს. მიხელეთ იქ დარბაზში იმას. აიღეთ თვითონ იქ სადაც შეიძლება. აქ აქ შეიძლება შენობიდან 20 ბიჭო წამაკითხე. არა რა გიხსნით, ერთი წუთი მოусმენენ რამ ადამიანს. ხო გჯერათ ამ ადამიანს. ფორმას მოიშვით, ჩემო კარგო, ნუ ღარ დაუსწრებ. იმიტომ რომ ხართ სასამართლოს მართლა რომელ სასამართლოს მე გაგაფრთხილებ, სამართალი რო არ გააჩნია სასამართლოს უსამართლო სასამართლოს. თუ მკვლელებს და ჯალათებს რო უშვებენ იმ სასამართლოს. სინქრონულად, არ მოგწონს? აი მასხარა. არ მოგწონს? აი მასხარა. არ მოგწონს აბრძენი კიდე. არ მოგწონს შენ ხარ მასხარა. შენ იცავ მკვლელს და მანიაკს. სასამართლო არ არის ცირკია. დღევანდელი სასამართლო არის ცირკი. დღევანდელი სასამართლო არის ცირკი. თქვენ ხართ მასხარა. დღევანდელი სასამართლო არის ცირკი. მანიაკებს რო უშვებენ, გადაიღეთ ერთი. გადაიღეთ რას გავს? როგორი აღკაზმულია დადის სასტუმრო სასამართლო შენობაში. ბატონო ადვოკატო, თქვენ რატო იწვევთ პროვოცირებას აქ? პროვოკატორი ხართ ჩვენ. დანაშაულის პროვოცირებას იწვევთ აქ. დანაშაულის პროვოცირებას. რა თქვენ ახლა ადვოკატი გადადით ეს ვინა ბიჭო ადვოკატი ხართ, მიბრძანდით კაცო, თქვენ საქმეს იხელეთ. თქვენ ახლა ადვოკატი. წაბრძანდით, წაბრძანდით. ხმას კი არ დაუწევ. მე როგორ მინდა ისე ვისაუბრებ, გაიგე? წაბრძანდით, თქვენ ხართ პროვოკატორი აქ. ხართ პროვოკაციის მოსული. წაბრძანდით აქედან. დატოვეთ. პროვოცირებით, აი იქ ადამიანი დააკავეს. თქვენი ორგანიზება არის მაგის. ის ადამიანი გადი აქედან. თქვენ რატო შეგადეთ გამწარებული. მოგიდეთ, ხელი გაიყვანეთ. ახალი რომ ყავდა. გაიყვანეთ პროვოკატორი. ის ადამიანი აი ეს. არის ცირკი და ცირკის ადგილი არ არის სასამართლოს ტერიტორია. დატოვეთ აქაურობა. დიახ, რომ გადატრიალება მოახდინეს და პუჩისტები და საქართველოს 1000 გზის დამღუპველი ხალხი დგას აი აქ. და ჩვენ კიდე ვაშენებთ საქართველოს. და ჩვენ გვიყვარს საქართველო. საქართველოს ამშენებელი. ხო. მე ვარ ფრიდონ მერებაშვილი. მე შენი 92 წლიდან. მიდი რა გია ყარყარაშვილთან ვიყავი. მე თვითონ ნაომარი ვარ აფხაზეთშიც. აფხაზეთში შენ მე თვითონ ნაომარი. ყარყარაშვილი. ხო, ყარყარაშვილი არის საქართველოს მტერი. თუნის კარგი მოვთქვა. ყარყარაშვილი კიდოვანი არის საქართველოს მტერი. შენ გამიყვანე პოლიციაში ახლა. მე გავყვები პოლიცია. მე გავყვები პოლიციაში. ქათამო შენ. მე გავყვები. ქათამი პროვოკატორო შენ. შენ ნახე მე ბრძოლი 7 საათს ნახევარი. დერზე მახტუნოვა მაგის ცოლი და შვილი მოვთქვა. მაგას იცავს შენი აი მე გადაიგე. ოჯახი მოვთქვა. მოდი კაკა. ეგ ისე მუტელი. მოიგებ გაანებე თავი კაცო გადაიგებ გაანებე თავი. რა კიდე? რატო იჭერთ ვერ გავიგეთ? არ იჭერენ. არ მინდა. აი გავა ტერიტორია და გაანებეთ თავი. გავა წავა. არ გავალ, არცადაც არ გავალ. მაგის ოჯახი მოვტყან, მაგ არცადაც არ გავალ. 7 საათი ნახევარი დერზე ვყავდი. ბოზიშვილებო! დაწყენით, გაჩერდით. ოჯახი მოვტყან თქვენი მე სად მიხარ? რატომ იყარ? ვერ გავიგე. სად იყავხართ? რო გვითხრათ, სად მიყავხართ? არ გამოვა. სად მიყავხართ? სად მიყავთ რო გვითხრათ? ის იქნება ჩვენ დაკავებულია ეს გამოიწერე. გაიწერე. მოდი, ვიდრევე კაცი უკანვე კაცი. იცავენ ესენი. აი ეს ყინიანი, ეს მოდი და ესე დატრიალდი. დატრიალდი ახლა. აი. ესე მოტრიალდი ახლა. ბიჭო. აუ, სია მორჩა. მოდი აბა რა რა პუტინის ხმა და შევეცი შენ გაფოსვე მე პუტინის ძმა ვარ შენ აი რატო აგი აგი აქ აქცია რო არ შეიძლება არის აქ რო არ შეიძლება არის ძირითადად არის აი ხელი გაუშვი ხელი გაუშვი მე რას ვინა ხო აქ რო აქციის ჩატარება არ შეიძლება არის არის ისე გადი კი არა ბიჭო გაქარხვევს ემას მოდი რა რა ბოზარ ე მანდატური ხარ თუ ისე ხარ მოდი მოდი დედამო გაბეძავ არ გიო გაკავებ ხელი და მე მაკავებენ ისე ონიანმა ხელი დამარტყა და მე მაკავებენ ხო ხედავ ონიანმა დამარტყა ხელი და მე მაკავებენ ონიანი შენ დედას მოვტყავ სუბოტე გცუდებდა წამაზე ნაფოსარი ჩაუჯერდი. გამოიცალეთ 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 გამოიცალეთ. გამოიწიე გაიწიე გაიწიე აგერვა. გამოვიდე. ხო არ მოასწრო და.